თითქმის ნახევარი საუკუნე სცენაზე, უამრავი სპექტაკლი და განსახიერებული პერსონაჟი. ადამიანი, რომლის შემოქმედებაც ყველა თაობის მაყურებელს კარგად ახსოვს და ძალიან უყვარს. კოტე მარჯანიშვილის სახელობის თეატრის წინ გუშინ საქართველოს დამსახურებული არტისტის მარლენ ეგუტიას ვარსკვლავი გაიხსნა. ნახეთ დავით აბრამიშვილის რეპორტაჟი. უპირველეს ყოვლისა მაყურებლებო, უპირველესი მადლობა თქვენ დავს, თქვენს თვალებს, თქვენს გულებს ასეთი თბილი დამოკიდებულებისათვის. იშვიათი შემთხვევაა, როცა ემოციას ჭარბობს სიტყვებს. მარლენ ეგუტია, მსახიობი, რომელმაც 45 წლიანი შემოქმედება ჰოლდ მაყურებლისა და საკუთარი საქმის სიყვარულში გაატარა, თავდაბალი მეგობრებში. სცენაზე კი უმაღლესი დონის ოსტატი. გუშინ მარჯანიშვილის თეატრის წინ კიდევ ერთი ახალი ვარსკვლავი გაიხსნა. მარლენ ეგუტია, გენიალური მსახიობი, რომელიც წლების მანძილზე სხვა ვარსკვლავების ჩრდილში იდგა. ამაზე დიდი სიხარული რა უნდა იყოს, მითხარი, აი რა უნდა იყოს ამაზე დიდი სიხარული, რომ შენ ვარსკვლავი დაგიდგან 45 წლის მუშაობის შემდეგ. 45 წელი. ეს პატარაც არ არის სხვათა შორის, მაგრამ ასე დაძაფასონ, მე ამას სიზმარშიც ვერ წარმოვიდგენდი, არამთუ ცხადში ახტა დღევანდელ დღეს მოვესა. ათობით და შეიძლება 100-ზე მეტი როლის შემსრულებელი სცენაზეა. უფრო მეტი წელი თუ ამას დაიჯერებთ, ვიდრე არის ჩემი ასაკი. ის არის 45 წელი ქართულ სცენაზე და არის ძალიან სერიოზული მსახიობი. ეს არის უნიკალური მსახიობი. სრულიად თქვენ დღეს ნახეთ მხოლოდ ერთი სპექტაკლი, ერთი ნაწყვეტი, რომელიც საკმაოდ მოზრდილია. ეს არის ძალიან მაღალი რანგის მსახიობი. სცენაზე 45 წელია მოღვაწეობს. კარიერის მწვერვალამდე ბევრი მძიმე წუთი გამოიარა. ქართული თეატრის ვარსკვლავობამდე მიმავალი გზა მარლენ ეგუტიასთვის სიზიფეს შრომასავით მძიმე იყო. უხროლიანობას სვლიდა ამაო ოდინი როლის მისაღებად, თუმცა ცხოვრებისეულ განსაცდელსა და დაბრკოლებებს ისევე ადვილად ძლევდა, როგორც მისი გმირები სცენაზე. ძალიან მიხარია, რომ მისი ღვაწლი დაფასდა და ამერიდან ეს ვარსკვლავი იქნება მარჯანიშვილის ქუჩაზე. ეს თეატრი იმდენად იყო დახუნძური დიდი ვარსკვლავებით, რომ აი მოდი ესე ვთქვათ, რა ჩtildeში მყოფი ვარსკვლავები ხავდა ამ თეატრს. მე ვიტყოდი, რომ ერთ-ერთი ესეთი ვარსკვლავი ბრძანდება ბატონი მარლენი, სა წინვალი მსახიობი, შესანიშნავი პიროვნება. მე მაგალითად არ მახსენდება მისი ჩავარდნილი როლი. მარლენ კაი არტისტია. ჩვენ სტუდენტობიდან მოვდივართ ერთად და მე ვიცი მისი არტისტობის ძალა და დონე ვიცი. კი, ახლა იყო რაღაცა წლები, რაღაცა გაცდენის, მაგრამ ამ ასაკში მაინც რო მიიღო ეს როლები და აი ეს საოცრად ლამაზად შემოუბრუნდა ისე სცენას, ძალიან მიხარია. თეატრი მის ცხოვრებაში ყოველთვის იყო პრიორიტეტი. სწორედ ამის გამოც თითზე ჩამოსათვლელია ის კინოროლები, რომელიც მარლენ ეგუტიამ ქართულ ფილმში განასახიერა. 74 წლის ასაკში თეატრის ვარსკვლავმა ცხოვრების ნახევარზე მეტი მარჯანიშვილის თეატრის სცენას შეალია. დღესაც თეატრის რეპერტუარიდან 4 სპექტაკლშია დაკავებული. ვარსკვლავი დღეიდან თაობები სწორედ მის ღვაწლს მიაგებენ პატივს.